წლის ბოლო, როგორც ყოველთვის უხვია საერთაშორისო სილამაზის კონკურსებით. Არც წლევანდელი წელი გამოდგა გამონაკლისი. Მთელი მსოფლიოს მასშტაბით ყველაზე პრესტიჟული საერთაშორისო კონკურსების ექსკლუზიური წარმომადგენელი 20-წლიანი ისტორიის მქონე სამოდელო სააგენტო Image Center-ი და მისი ხელმძღვანელი ია კიწმარიშვილი უკვე 15 წელია წარმატებით ატარებს მის საქართველოს კონკურსს და ულამაზეს გოგონებს საქართველოდან საერთაშორისო ასპარეზზე ჩვენი ქვეყნის ღირსეულად წარმოსაჩენად აგზავნის. სამივე გოგონას ჭირდება რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის მხარდაჭერა და ყველა კონკურსისთვის მიმდინარეობს ხმის მიცემა. საკმაოდ აქტიურად მონაწილეობენ სხვათა შორის საქართველოდან მის მსოფლიოზე, მაგრამ მე მინდა კიდევ უფრო დიდი მობილიზაცია გამოცხადდეს, რადგან საკმაოდ კარგ მოწინავე პოზიციებზეა ნინით. მის მსოფლიოს კონკურსზე, რომელიც წელს ლონდონში იმართება, მის საქართველო 2018 ნინი გოგიჩაიშვილი იმყოფება. ის ტოპ-20-ში გავიდა და მთავარი ტიტულისთვის 14 დეკემბერს ფინალურ შოუზე იბრძოლებს. პირველ რიგში წარმატებას ვუსურებს სამიოს, რადგან სამიოს მე აქვს ჩვენი საქართველოს სახელი ფართო აუდიტორიის წინაშე და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მხარდაჭერა. მიუხედავად იმისა, რომ მართლაც ამ კონკურსს სილამაზის კონკურსის სახელი აქვს და რა თქმა უნდა სილამაზითაც ხდება არჩევა, გოგონების არ შემძლე ხაზი არ გავუსვა თითოეულ კონკურსს. იდეა და აზრი მდგომარეობს, რომ სილამაზე მაინც სუბიექტური თემა არის და ყოველი კონკურსი აფასებს ამ გოგოების სწორედ კონკურსამდე გავლილ გზას. ეს არის ის ერთი წელი, რაც აი ამ სტატუსის მიღების შემდეგ გააკეთეს ამ გოგონებმა. მის სამყაროს კონკურსი წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში გაიმართა, სადაც თაკო ადამია წარადგენდა ჩვენს ქვეყანას. ფინალური შოუ 8 დეკემბერს შედგა. გამარჯვებული კი სამხრეთ აფრიკელი ადამიანის უფლებადამცველი 26 წლის გოგონა ზოზი ბინი ტუნზი გახდა. მის ინტერკონტინენტალზე კი, რომელიც 20 დეკემბერს ეგვიპტეში გაიმართება, ნინუცა როსტიაშვილი იმყოფება.